საღამომშვიდობის ეთერშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოში მერიისა და მის მიერ დაფუძნებული აიპების და შეპესეების 2018 წელს გაწეული მუშაობის ანგარიში მოისმინეს. ოზურგეთის წარმომადგენლობითი ორგანოს დეპუტატებმა კანონით დადგენილ ნორმებში ორი დღის განმავლობაში მუნიციპალიტეტის მერიის სამსახურებისა და სხვადასხვა აიპების 2018 წელში გაწეული საქმიანობის ანგარიშები მოისმინეს. ანგარიშების მოსმენის ფორმატი პრეზენტაციის შემდეგ კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა და სხვადასხვა სამსახურები თუ ორგანიზაციების ხელმძღვანელები დეპუტატების მიერ დასმულ შეკითხვებს პასუხობდნენ. ორგანიზაციებმა მავლო გეგმებზეც ისაუბრეს. საკრებულოს მიერ ზოგიერთი აიპის მუშაობა არაჯეროვნად შეფასდა. მათ შესაბამისი რეკომენდაციებიც მიეცა. წარმომადგენლობითმა ორგანომ თელ რიგ სამსახურებს ანგარიშები მოუწონა და მათი საქმიანობა 2018 წელში დადებით ჭრილში დაინახეს. მართლაც კარგი შედეგები ჰქონდა. 67 ოქრო, 47 ვერცხლი და 82 ბრინჯაო და მინდა გითხრათ, რომ შესაბამისად ჩვენ ეს ხალხი ყველა აბსოლუტურად ეცხნელები, სპორტსმენები დავაჯილდოვეთ და კმაყოფილები არიან ჩვენი და შედეგებზეც აისახა. ამიტომ გამომდინარეობს, სწორად აგეთებს ჩვენ აქცენტი გვაქვს ამაზე აღებული. გავხსენით ბევრი ახალი სახეობები. ასევე ფეხბურთის განვითარებას ფიქრობ ჩვენ და რამოდენიმე სოფელში გავხსენით საფეხბურთო სკოლები. შვიდი სოფლის უკვე ჩვენი სპორტსმენები შვიდი სოფლის სოფელში არიან და ვარჯიშობენ. არის ეს ცენტრი დაბზუ შემოქმედი და გვაქვს ჩვენ ბუნების საფარიანი მიოდნები ესეთი კარგი, რომ ამის გამოყენებლობა უბრალოდ არ შეიძლება და აქედან გამომდინარე ამ კუთხითაც ჩვენ აგეთეთ აქცენტი ავიღეთ. რა ვიცი, დაიწყო ახალი 2019 წელი და უკვე შედეგებისაც კარში ვიმკვიც, ყავს საქართველოს ჩემპიონები, გავიხდა ევროპის ჩემპიონი. და შედეგები გვექნება კიდევ. 2018 წელს ძალიან მნიშვნელოვანი იყო განათლების კუთხით მომხდარი რეორგანიზაცია, კერძოდ ეს შეეხო პირველ ეტაპზე ამხელი მასწავლებლების გადამზადება სასკოლო მზაობის ჯგუფებში, გადამზადდა ცენტრისა და ფილიალების მეთოდისტები და გადამზადებული მეთოდისტები დღეს უკვე საბავშვო ბაღებში ხარისხის კვლევაზე და სტანდარტთან შესაბამისობაში გააკეთეს ანგარიშ, რომელსაც რამოდენიმე დღეში ჩვენ წარვადგენთ განათლების სამინისტროში. უკვე მეორე სხდომა მიმდინარეობს, სხდომა დაიწყო 26 მარტს, დასრულდება 28 მარტს და ყველა სამსახურს მოუსმენთ. ეს არის საკრებულოს მუშაობის მნიშვნელოვანესი ეტაპი, რომელიც გულისხმობს კონტროლის განხორციელების მექანიზმს და შესაბამისად ჩვენ ამ უფლებამოსილებას ვახორციელებთ, ასე ვთქვათ, საკრებულოს ფორმატში. არიან რომლებიც საკმაოდ მაღალი შეფასება მიიღეს, არის სამსახურები, რომლებსაც მიეცა რეკომენდაციები, რომ ხარვეზები უნდა გამოსწორდეს არსებული ხარვეზები და შესაბამისად კომისიების ფორმატშიც მეორე უკვე მიმდინარე წელს გვექნება იმ პრობლემების გამოსწორებაზე საუბარი, რაც თქვათ გასულ წელს იყო ამ ორგანიზაციებში. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოში სამსახურებისა და აიპების ანგარიშები 26 მარტიდან 28 მარტის ჩათვლით მოისმინეს. ოზურგეთის მერიამ და გურიის ახალგაზრდულმა რესურს ცენტრმა ადგილობრივ გადაწყვეტილებათა მიღების პროცესში მოქალაქეთა ჩართულობასთან დაკავშირებით შემაჯამებელი ღონისძიება გამართეს. ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელების პროცესში მოქალაქეთა მზარდი მონაწილეობის ინიციატივა. ასე ქვია პროექტს, რომლის შემაჯამებელი ღონისძიება გურიის ახალგაზრდული რესურს ცენტრის ორგანიზებით დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. ღონისძიებაზე საუბარი პროექტის მიღწევებსა და მის მნიშვნელოვან შედეგზე მოქალაქეთა ჩართულობის ინოვაციურ მექანიზმზე, პლატფორმაზე იყო, რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობასთან აქტიური თანამშრომლობით მომზადდა. სწორედ აღნიშნული მექანიზმის გამოყენებით დაინერგა ქალაქ ოზურგეთში თანამმართველობითი ბიუჯეტი და ამისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 150,000 ლარი გამოიყო. Ну, აღნიშნული პროექტი არის ითვალისწინებს მოქალაქეთა ჩართულობის გაზდას ბიუჯეტის ხარჯვით, ხარჯვის თინაწილების და პროექტების დაგეგმარების კუთხით. ეს არის სიახლე ჩვენთვის, ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის და შეიძლება ითქვას, არის ამაში ელემენტები, შეიძლება ბევრ სხვა რაიონებისთვისაც სიახლე იყოს. დღეს ჩვენ მქონდა კიდევ ერთი პრეზენტაცია, ესე ვთქვათ, ფინალური პრეზენტაცია ამ პროექტის, ეს არის, ესე ვთქვათ, დასკვნითი პრეზენტაცია, უკვე
ახლა მომავალში ეს საიტი გაეშვება, ესე ვთქვათ. ჩვენ ახლა ვიწყებთ ცნობიერების ამაღლების კამპანიას ქალაქში, ესე ვთქვათ, სხვადასხვა უბნებში შევხვდებით მოსახლეობას, გავაცნობთ ამ მექანიზმის შესახებ და უკვე მერია სავარაუდოდ ძალიან ახლა მომავალში დაიწყებს განაცხადების მიღებას. რას ნიშნავს აღნიშნული ელექტრონული პლატფორმა და რა შესაძლებლობები მიეცემათ მოქალაქეებს მისი გამოყენების შემთხვევაში? ამის შესახებ საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ უფრო ვრცლად სპეციალურ გადაცემაში გიამბობთ. რამდენად საკმარისია მრავალშვილიანი ოჯახებისთვის სოციალური დახმარება და რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც სახელმწიფომ შემწეობა გაზარდა? ნახეთ რეპორტაჟი დაბა ნარუჯაში მცხოვრები დუმბაძეების მრავალშვილიანი ოჯახის შესახებ. დაბა ნარუჯაში მცხოვრები დუმბაძეების ოჯახი 9 წევრისგან შედგება. ოჯახში 4 ბავშვი, მათ შორის ერთი განსაკუთრებული საჭიროების მქონე გოგონა და ერთი ასევე განსაკუთრებული საჭიროების მქონე მამაკაცია. ოჯახი ბავშვებზე 50 ლარიან დახმარებას იღებს, რაც ჯამში 200 ლარია და დუმბაძეების ოჯახს ელემენტარული პირობების შესაქმნელად არ ყოფნის. ანა დუმბაძე ამბობს, რომ ოზურგეთის მერიისგან დახმარებას იღებდა, რომელიც მას შემდეგ შეწყდა, რაც სახელმწიფომ სოციალურად დაუცველი ოჯახების ბავშვებისთვის დახმარება გაზარდა. დახმარება არაფერი არ აგვაქვს ამჟამად. ბავშვების 200 ლარზე ვართ დამოკიდებული 9 წევრიანი ოჯახი. არაფერი დახმარება არ აგვაქვს ოზურგეთის მერიიდან. 5 კილო კანფეტი მოიტანეს საახალწლოდ და მაგ იყო მთელი წლის განმავლობაში. არ ალისო, ეგ უკვე ჩვენო შევთანხმდითო და ვეხმარებით, ეხლა ამ ფულითო სხვა რამეს ვაკეთებთო. ბავშვი ეხლანდელი მასე რომ მანის მიცემ და მანით გაზდი, მაგე ეხლა კი ეცი როგორი იმა. და ბავშვი მანის ვაძლევ ეხლა. და მაგაში არ ყოფნის ნორმალურად. პამპერსი და იგი როიყიდო, მაგაში არ გეყოფა მე 200 ლარი. და წამალზე და უკვე ზედმეტ მაგერ რაღაცებზე უკვე ზედმეტი ელაპარაკე. ოჯახში ასევე განსაკუთრებული საჭიროების მქონე მამაკაცია, რომელსაც სამედიცინო ეტლის შეცვლა სჭირდება. დახმარება ასეთი ბავშვებს თუ დახმარება არ ქონდეს, ვის უნდა ქონდეს? რა დღეში ვყავს შვილები. მე დატოვებ რომ საქმე გახვით. და თვითონ რა დახმარებას იღებთ შვილებს? ეს და მეტი არაფერი. ეტლი კიდე ან დაშლილი აქვს ვაფშემ და რაფერ უნდა სიარული, არაფერი არა, კიდე მასში დადიოდა ზვანში. და მომსახურების გამო ვერ წევიდა, ან არაფერ კარგად ექცეოდა იქა. ოზურგეთის მერიაში ამბობენ, რომ ამ კატეგორიის ოჯახებს დახმარება მას შემდეგ მოუხსნეს, რაც სახელმწიფოს მხრიდან შემწეობა გაიზარდა და ეს თანხა სოციალური სფეროს სხვა მიმართულებებში გადაიტანეს. 2019 წლის 1 იანვრიდან სახელმწიფომ შეცვალა მიდგომა და თითოეულ ბავშვზე 0-დან 100.000 კულამდე 100.000 კულამდე ოჯახებს თითოეულ ბავშვზე აძლევდა დაუწყო უფრო სწორად მიცემა 50 ლარის. ანუ გახუთმაგდა ოდენობა დახმარებისა. აქედან გამომდინარე ჩვენ 15 ლარი მოგვხსენით, 100-დან 150.000-ამდე დავტოვეთ ჩვეულებრივად 25 ლარი თითოეულ ბავშვზე, ხოლო ეს თანხა აკუმულირებული თანხა გადაგვაქვს სხვა უფრო მნიშვნელოვან მუხლებში. არანაკლებ მნიშვნელოვანში ისეთი მაგალითად როგორიცაა ონკოლოგიური დაავადებით შეპყრობილი დაავადებულ ადამიანების დახმარების პროგრამაში ან ძვირადღირებული კვლევების პროგრამაში. პრინციპი ჩვენი ესეთია: სადაც სახელმწიფო გააძლიერებს დაფინანსებას, იმ მუხლებში ჩვენ შევამცირებთ დაფინანსებას და გადავიტანთ იმ მუხლებში, სადაც ჩვენს მოსახლეობას უფრო უჭირს. საახალწლოდ დავარიგეთ 4-დან მეტი შვილი, ვისაც ყავს 18 წლამდე, იმ ოჯახებზე კბილებულებ ბავშვებზე. დავარიგეთ კი ბატონო. ანუ ახლა არ მახსოვს ეგ ოჯახი მოხდა შეგნით თუ მე მგონი კი კბილებული მეუტან. სხვა შემთხვევებში ახლა ჩვენ არ გვაქვს ესეთი პაკეტები, თქვათ დედის დღეზე რაღაც რამდენიმე განსაკუთრებულ რამდენიმე ოჯახი შეირჩევა, რომელსაც თქვათ მრავალშვილიან დედებს, რომელსაც ბევრი შვილი ყავს, რაღაც ერთჯერად დახმარებას უკეთებ. ჩვეულებრივად უნდა მოიტანოს ფორმა ასე, სადაც არის მინიშნებული რეკომენდაციებში, რომ საჭიროებს ეტლს. ჩვენ სპეციალისტები მივლენ, აუღებენ ზომას, გააგზავნიან შესაბამის სამსახურებში თბილისში, დამზადდება ეტლი, ჩამოვიტანთ, მიუტანთ, აუწყობთ და ჩაობარებთ. რა შეეხება კიდე შეზღუდული შეძლებების მქონე პირებს, ჩვენ ერთჯერადი დახმარებები გვაქვს ოღონდ პირველ ჯგუფზე, თუ კი მონამართე არ აქვს, მომართოს მუნიციპალიტეტის მერიას და აქაც დავეხმარებით ერთჯერადად ფინანსურად. მსგავსი პრობლემების მქონე ოჯახები ოზურგეთში საკმაოდ მრავალია. მიუხედავად იმისა, რომ დახმარება ამ მიმართულებით გაიზარდა, მრავალშვილიან ოჯახებს თანხის ეს ოდენობაც ვერ უცვლის საყოფაცხოვრებო პირობებს,
რაც სახელმწიფოს მხრიდან სოციალური სფეროს მეტად ყურადღების მიქცევას საჭიროებს. ოზურგეთის დრამატულმა თეატრმა მორიგი პრემიერა ითამაშა. რეჟისორმა უთარ კუტალაძემ ნახუსრიშვილის ჭინჭრა ქადაგა. ოზურგეთელმა მსახიობებმა სცენაზე ქართული ზღაპრის თანამედროვე ვერსია წარმოადგინეს. კომედიური ჟანრის მუსიკალური ერთმოქმედებიანი სპექტაკლი არა მარტო ბავშვებს, უფროს თაობასაც მიიზიდავს. მაყურებელი თანამედროვე პოლიტიკური პროცესების ანალოგსაც ნახავს, რომელსაც იუმორით ყვებიან შინაური და გარეული ცხოველები. სპექტაკლში ფარისეულ საზოგადოებას მარადიულ ღირებულებებზე ორიენტირებული ახალგაზრდა წყვილი უპირისპირდება. ამ ახალგაზრდების მიზანია თავად გახდნენ საკუთარი ცხოვრების ავტორნი და სიყვარულზე და სამართლიანობაზე დააფუძნონ მომავალი. გიორგი ნახუცრიშვილის ზღაპარში ჭინჭრახა გლეხის ბიჭი შემთხვევით ხვდება მეფის ასულს და მათ თავდავიწყებით შეუყვარდებათ ერთმანეთი. ახალგაზრდების წრფელ გრძნობას მრავალი დაბრკოლების გადალახვა უწევს. ბოროტისა და კეთილის მარადიულსა და უთანასწორო ჭიდილში კი თულად, მაგრამ მაინც იმარჯვებს იკეთე. კარგი იყო, კარგად წარმოადგენს თავისი საქმე და ძალიან სახალისო იყო. კი, მაგ და კი, ძალიან მომეწონა. გოგოები. კიდე რა მომეწონა? ეს რო გამიმარჯვა ჭინჭრა ხანდა მისმა. კეთ, ჩვენ ახლა შევასრულეთ ჭინჭრაქა, მე გახლდით მზია და ეს არის საბავშვო სპექტაკლი, ეს არ არის რაღაც ფსიქოლოგიური ან დრამა ან ქვეტექსტებით დატვირთული სპექტაკლი, ეს არის ზღაპარი, სადაც უნდა იყოს ლაღი, ბედნიერი და ბავშვებთან უნდა მიიტანო ეს ემოცია, ცოტათი გადაჭარბებულად კიდევაც უნდა გამოხატო ყველაფერი, იმიტომ რომ ბავშვი უნდა დაინტერესო. და ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის, ბევრი ემოცია მივიღე, პარტერიდან მოდიოდა კარგი ემოციები, რაც მოქმედებდა ჩვენზე და მინდა აღნიშნო, რომ გიორგი ჩავლეშვილი არის ახალი მსახიობი ჩვენი თეატრის, რამოდენიმე სპექტაკლში მიიღო მონაწილეობა და პირველად მოხდა ისე, რომ მე და ის ვიყავით პარტნიორები. და ისეთი სასიამოვნო იყო გიოსთან ერთად მუშაობა, ვთვლი რომ ისიც დამეხმარა, მეც დაგეხმარა და რაღაცა მე მგონი ბავშვებმა ისიამოვნეს. ჩვენ შევეცადეთ ეს ნაწარმოები ნახუცრიშვილის დაგვენახოს, ვაკუთხით, გავაკეთეთ ბავშვებისათვის, განსაკუთრებით მუსიკალური გასართობი და მოვარგეთ ამ სცენას, ჩვენი სცენიური ვერსია ჩვენია და რა თქმა უნდა შევამცირეთ პიესა, იცით რომ აქ პირობები არ არის იმისთვის, რომ ზღაპარი დადგა თავისი სრული მასშტაბებით, იმიტომ ზღაპარს უფრო სხვა დადგმა და სხვა ისჭირდება, მაგრამ მე ვფიქრობ რომ მაყურებლის რეაქციიდან თუ იმჟელებთ, სპექტაკლი წარმატებული იყო და ამას განსაკუთრებული მაყურებელი ჭირდება, ბავშვები, ვისთვისაც დავდგი და მე ვფიქრობ ბავშვები კმაყოფილი დარჩებიან ამ პიესით. ით ახლა ჩვენ გურიანთაში აქცენტირებული ვარ ძირითადად საბავშვო რეპერტუარზე, პროექტი სკოლა და თეატრი, და ეს ამ წელიწადში მეორე პრემიერაა. ეხლა მე მგონია საკმაოდ წარმატებული სპექტაკლია, დარწმუნებული ვარ ბავშვები ამას კარგად მიიღებს. შემდგომ დღეს დარბაში მყავდა ბულგარელი რეჟისორი, ქალბატონი ნევენა მიწევა, ფაქტიურად მზადდება ბულგარული დრამატურგის ერთ-ერთი საუკეთესო, თანამედროვე დრამატურგის ბულგარულის ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში ამბორი კოცნა, შეიძლება ორთავე სახელით შევარქვათ და უკვე გვაქვს მზადება დიდი ფესტივალებისთვის. ბულგარეთში ორი ფესტივალი გველოდება, უკრაინაში, ხერსონში კიდევ ერთი ფესტივალი. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობისა და სარეკრეაციო დაწესებულებათა გაერთიანების მოსწავლე ახალგაზრდობის განყოფილების ორგანიზებით საქველმოქმედო ასოციაცია გურიას ახსაზრდელებს დაბადების დღე სადღესასწაულო კონცერტით მიულოცეს.
ტრადიცია არ დაირღვა და მარტისთვის იუბილარები ამჯერადაც სასიამოვნო სიურპრიზით გაახარეს. ასოციაცია გურიაში ოზურგეთის მოსწავლე ახალგაზრდობისა და სარეკრეაციო დაწესებულებათა გაერთიანებამ მონიკას, მიშოსა და ალეკოს დაბადების დღეები აღნიშნა. Стумребс ჩვეულებისამებ დახვდნენ დღის ცენტრის ახალგაზრდები და მათთვის სადღესასწაულო კონცერტი გამართეს. Ბევრი მხიარულება, სითბო და დადებითი ემოციები კრიალებდა დღეს ასოციაცია გურიაში. Ეს დღე სტუმრებთან ერთად იუბილარებმა გაალამაზეს. მარტისთვის იუბილარებისთვის დაბადების დღეს აღნიშნო მოსავლე ახალგაზრდობისა და სარეკრეაციო დაწესებულებათა გაერთიანებამ ჯერ კიდევ გუშინ დაიწყო და მისთვის გამორჩეული 20 წლის იუბილე მიშო ახვლედიანს მიულოცა. ყველა აქ მობრძანებულ სტუმარს, ვინც დღეს დამაფასა და კიდევ ერთხელ გვეწვია ჩვენი ბედნიერების გასაზიარებლად, ყველას ძალიან დიდი მადლობა. ვარ უბედნიერესი ადამიანი, იმიტომ რომ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც მხარში გიდგანან და სულ ჩვენთან არიან. ყველას ძალიან დიდი მადლობა. დღეს როგორც გუშინ, ისე თივე ემოციებით სავსევარ და უღრმესი მადლობა ამ ემოციებისთვის, ამ ლამაზი დღის მოწყობისთვის. ეს წლის ახალი ინიციატივაა კულტურის სახლმა დანერგა ქალბატონმა თამარ ნადივიძის ხელმძღვანელობით. იდეის ავტორი ნამდვილად ირაკლი დოლიძეა და ჩვენი თითოეული ბენეფიციარების ყოველი დაბადების დღე არის განსხვავებული, გაფერადებული ხალისიანი. მინდა ამ თვის იუბილარებს ალიკა ჩხაიძეს, მონიკა ახვლედიანს, მიშიკო ახვლედიანს უსურო ყოველივე კარგი, ბედნიერება, ჯანმრთელობა და რაც თავარია მიშიკო მალე ჩვენს გვერდით ყოფილიყო. მიშიკო მუდამ ჩვენ გვერდით არის და გვიხალისებს ცხოვრება. ამ ადამიანებს მარტო ჩვენი გვერდში დგომა სჭირდება, ჩვენი გამხნევება, სხვა არაფერი, იმიტომ ეს ადამიანები თვითონ გვაძლევენ, მართლა ზის სხივები არიან და მართლაც აი ნათელსაც და რა ვიცი, ყვა სინათლე, სიხარული, სიყვარული, აი ყველაფერს ამას ვსწავლობ ამადგან. და მართლაც არ ვარღვევ ჩვენ ამ ტრადიციას, რაც დავიწყეთ სექტემბრიდან უკვე დაწყებული და ვაგრძელებთ და კიდევ სხვა პროექტები გვაქვს უახლოეს ხანში, ალბათ ეს პროექტებიც თქვენ თვითონაც ნახავთ და თანამონაწილეებიც იქნებით და მე მართლა თელ კოლექტივს, ბენეფიციარებს, გურიის, თელიან ყველას დიდ მადლობას ვუხდი, რომ აი ესეთ ადამიანებთან არიან გვერდში და თითოეულ არაჩვეულებრივი ღონისძიების მომსვენი გავხდით. არაჩვეულებრივი ტრადიცია დაბადების დღეებს შესანიშნავი, მომზადებული, ძალიან შემეცნებით ხასიათის მქონე ღონისძიებებით ულოცავენ თავიანთ თანატოლებს ამ შესანიშნავი დაწესებულების ბენეფიციარებს. და დღესაც სამი მათგანის დაბადების დღე იყო. თელმა ჯგუფმა, თელმა შესანიშნავმა საზოგადოებამ მიულოცა დაბადების დღე. ჩვენც გავხდით ამის მონაწილე და ძალიან ბედნიერები ვართ. წინ აპრილის თვეა და აპრილის იუბილარები, რომლებსაც როგორც გვეუბნებიან დაუვიწყარით სიურპრიზები ელოდებათ. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასასრულს მიუახლოვდა. მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.